კოალიცია ქართულმა ოცნებამ საჩხერეში კარდაკარი დაასრულა. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროცესში გამოვლენილ ხარვეზებს შორის ყველაზე პრობლემური კონკრეტულ მისამართებზე არარსებული ადამიანების მიწერაა. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ მისამართზე მიწერილი გვარის ხალხს მათ რაიონშიც კი არასდროს უცხოვრია. საჩხერეში ამ ტიპის ამომრჩევლის ოდენობა 1600-ს გადააჭარბა. ასეთი გვარი მე საჩხერეში არ გამიგია და ჩვენს ნომერზე რა თქმა უნდა არ ყოფილა ასე. მონაცემს რასაც გადავხედეთ, ესე ვთქვათ და თვალი გადავავლეთ, მიწერილი ამომრჩეველი იყო 1674, გარდაცვლილი იყო 262.